მოგესალმებით, ჩემს წინა ვიდეოებში თითქმის ყველაში ვსაუბრობ დროებზე. დღეს კი ვისაუბრებ ზედსართავ სახელზე და ზედსართავი სახელების შედარებით და აღმატებით ხარისხზე. მოდი ახლა რას ნიშნავს შედარებითი ხარისხი? შედარებითი ხარისხი ნიშნავს, რომ ორ ადამიანს ან ორ ნივთს ვადარებ ერთმანეთს. აღმატებითი ნიშნავს ორზე მეტში, ანუ სამში ან კიდევ მეტში ერთი არის ყველაზე. ვაწარმოო მე ზედსართავი სახელის ჯერ შედარებითი ხარისხი და შემდეგ უკვე აღმატებითი ხარისხი. ქართულში ხო გვაქვს ცხელი, უფრო ცხელი, ანუ უფროს ვამატებთ ჩვენ. ხოლო ინგლისურში კი ეს მარცვლებზე არის დამოკიდებული. თუ სიტყვა არის ერთმარცვლიანი, სიტყვის ბოლოში ემატება er შედარებით ხარისხში, ხოლო აღმატებით ხარისხში კი est. ცხელი, hot არის ერთმარცვლიანი. როგორ უნდა დავითვალოთ ზოგადად მარცვალი? ნუ მარცვალი შეიძლება ერთ მარცვალში არის ერთი ან ორი ხმოვანი. შედარებით ხარისხში კი ემატება er. Hot, hotter. ხოლო აღმატებით ხარისხში იქნება the hottest. ზაფხული უფრო ცხელია ვიდრე გაზაფხული. Summer is hotter than spring. ნუ than არის ვიდრე. შემდეგ big, დიდი. უფრო დიდი bigger. ყველაზე დიდი the biggest. ჩემს კლასში ყველაზე დიდი ვარ. I'm the biggest in my class. განვიხილოთ. Busy, ანუ busy, busy. რა არის დაკავებული? როგორ იქნება უფრო დაკავებული? Busier და ყველაზე დაკავებული the busiest. მე შენზე დაკავებული ვარ. I'm busier than you. კიდევ განვიხილოთ easy, მარტივი, easy. ესეც ორმარცვლიანი არის. შედარებით ხარისხში იქნება easier და აღმატებითში იქნება the easiest. მაგალითად, ეს ტესტი იყო ყველაზე მარტივი. This test was the easiest one. მოდი ახლა გადავიდეთ სამმარცვლიანზე და მეტზე. რა ხდება ამ დროს? სამმარცვლიანში და მეტში შედარებით ხარისხში შემოდის more, ხოლო აღმატებითში the most. ლამაზი, beautiful. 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 სამმარცვლიანი სიტყვა არის. ეს ყვავილი უფრო ლამაზია ვიდრე მეორე. This flower is more beautiful than that one. ძვირი. Expensive. სამი მარცვალი გვაქვს. Expensive. შესაბამისად იქნება more expensive, the most expensive. This car is the most expensive. ნუ ეს მანქანა არის ყველაზე ძვირი. Difficult არის აგრეთვე სამმარცვლიანი. Difficult. შესაბამისად იქნება more difficult და the most difficult. ახლა მინდა ვისაუბრო გამონაკლის ზედსართავ სახელებზე და რას ნიშნავს? ანუ არც er დაერთვის, არც more და სრულად იცვლიან ფორმას. მაგალითად, კარგი, good, უკეთესი, better და საუკეთესო, the best. Your English is better than before. შენი ინგლისური უკეთესია ვიდრე მანამდე. This coffee is the best in the city. ეს ყავა საუკეთესოა ქალაქში. Bad, უფრო ცუდი, worse და ყველაზე ცუდი, worst. დღეს უარესად ვგრძნობ თავს. I'm feeling worse today. შორს, far. უფრო შორს, further და ყველაზე შორს, furthest. ცოტა, little. უფრო ცოტა, less და ყველაზე ცოტა, least. მას აქვს ძალიან ცოტა ფული. ანუ ყველაზე ცოტა ფული.. He has the least money. ბევრი, many, much. უფრო ბევრი, more და ყველაზე much. ახლა მინდა ვისაუბრო იმ გამონაკლისებზე, რომლებიც არსებობს ერთმარცვლიანში ან ორმარცვლიანში er ნაცვლად ვხმარობთ more. მაგალითად, famous ორმარცვლიანი არის და ვიყენებთ more famous. Right, more right, boring, more boring, careful, more careful. როგორ უნდა მივხვდე მე? სიტყვები, რომლებიც ბოლოვდება, ეს სიტყვები შეიძლება იყოს ორმარცვლიანი, ნუ სამმარცვლიანი თუ იქნება, ეგ უკვე აშკარა არის, მაგრამ თუ ორმარცვლიანი არის სიტყვა და ბოლოვდება შემდეგზე. Full, s, ან yes. ასეც შეიძლება წაიკითხოს. Curious, nervous, jealous, ing, boring, interesting, ed, tired, bored, ate და al, musical, cultural. თუ ამ დაბოლოებებში არ არის კონკრეტული სიტყვა, მაგრამ ის გამოხატავს გრძნობას ან აზრს. მაშინაც ვიყენებთ more, real. იქნება more real, right, more right, sure, more sure. I'm more sure now. გრძნობა აზრი, უარი, fun. შესაბამისად more fun. შეფასება არის wrong, right. შესაბამისად more. მოდი ახლა დავიწყოთ მაგალითები. ჯონი მაიკზე მაღალია. ანუ ჯონი უფრო მაღალია ვიდრე მაიკი. John is taller than Mike. ეს გზა უფრო მოკლეა. This road is shorter. მამაჩემი მამაშენზე უფროსია. My dad is older than yours. დღეს უფრო ცივა. It's colder today. ის უფრო ბედნიერია ახლა. She's happier now. შემდეგში უფრო ფრთხილად იყავი. Be more careful next time. ეს ქალაქი უფრო თანამედროვეა. This city is more modern. მე უფრო ნერვიულად, უფრო აღევებულად ვგრძნობ თავს გამოცდების წინ. I feel more nervous before exams. ეს უფრო სერიოზული პრობლემაა. This is a more serious problem. ეს არის ყველაზე გავრცელებული შეცდომა. This is the most common mistake. ეს საათი ყველაზე ძვირიანია. This watch is the most expensive. მცხვარი უკეთესია ვიდრე მეორე. This cake is better than that one. ეს ფილმი გუშინდელზე უარესია. This movie is worse than yesterday's. მას ჩემზე ცოტა ფული აქვს. She has less money than me. მას უფრო მეტი მეგობარი ჰყავს. He has more friends. უკეთესად ვმღერი ახლა. I sing better now. ეს თამაში უფრო სახალისოა. This game is more fun. შენ ჩემზე მართალი ხარ. You are more right than me. ეს უფრო არასწორია, ვიდრე შენ ფიქრობ. That's more wrong than you think. დღეისათვის სულ ეს იყო და აუცილებლად თქვენც ივარჯიშეთ ამ წესებზე, მათ გამონაკლისებზე და თუ რაიმე გაურკვეველი გაქვთ, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში..